ከተማው እንዲሰደያ ነውሳ ካታይስና በልፈለ ድረወደልት እንደዚህ ቢያሰበይታ ንሸረው ልፈለ ወጥፈዛት የነብደ ሳምሰንስ ለቢስ ሚክሲ ወደ ታናመድረው ኸይቷ ቸሚያስ ዳልን ዳመክማር አሎቃሲያ ቸነብስ ካከተበሽ ዳ ንፊክሮክሮ ዳብ ይፋትመይት አናልበስ ያዘ ሙሻው ሱስታታቲ ድረ ታድካናጻ ኡምኮንዳ ቤዚክ ዳንሰት ማለብ ዛት ኤስአር ጂንሰቢ ማይቀቢ ዳ ባቲንቀቢ ራት ቆቦ ፕስማክስ ራት ራዘዳት ሙሻው ማራ ኢሚስትዊስ ራም ሸመቅራም ትሊያኒ ኮሌክሲያ ማገስስ ዳምጭታ አቲ ድረ ኑ አብሶሉትዋት ማምሳደበሊ ቃው თემა იყო ესეთი ძლიერი ხალი, რომელსაც არაფერს არ ეშინა. ძალიან მაყოფილი ვარ თბილისის ფეშენ ვიკით, იმიტომ რომ ნამდვილად მაღალ დონეზე ტარდება ყველაფერი და თავიდან ბოლომდე ყო. ნახეთ არაერთი კარგი ჩვენება, ასევე ნახეთ ახალი სახელების ჩვენება, რომლებიც გააგრძელებენ მოღვაწეობას ამ სფეროში. ძალიან კარგი სტუმრები ყავდნენ, ძალიან კარგად იმუშავე საერთაშორისო პრესა. ყოველდღე იყო აბსოლუტურად ყოლა იღებდა ყოველდღე ქართველი დიზაინერების სამოს ედიტორიალებისთვის და ცოტა ხანში უკვე ნახავთ შედეგს, თუმცა მე ვიცი რომ უკვე ყიდველებმაც რამოდენიმე დიზაინერთან უკვე გააფორმეს ხელშეკრულებები და ძალიან მიხარია რომ ჩვენი ქალაქიც ესეთი პოპულარული გახდა და თბილისი შეიძლება ითქვას რომ არის ერთ-ერთი მოდის ქალაქი. გაზაფხულის კოლექცია იყო უფრო გამოყენებული პრინტები, ჰქონდა დაწუხა ძირითადად ფაქტურაზე, ჰქონდა ტყავი, რომელიც თითო-თითოდ მივაკეთეთ და დავამუშავეთ. იყო ბევრი დენიმი, ჯინსი. თუ რაღაცა ვიტყოდი, რომ ძალიან მნიშვნელოვანი რაც იყო ამ კოლექციაში, ის იყო ფერები, რომელზეც ისე ვთქვათ, უხვად იყო წარმოდგენილი და ზოგადად ამაზე ვიმუშავეთ თელმა ჯგუფმა, რომ გამოსულიყო ესეთი რაღაცა მრავალფეროვანი.